ნაკლობა გითხართ იმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ თქვენი ქვეყნისთვის, თქვენი ოჯახების დასრულებული ვარო, თქვენი მისია იქნება ძალიან წარმატებული. განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა იმ ასეული წარმატებული მისია ინტერესებში ფაქტობრივად საქართველოს შორები არ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ დაზვერვის გაძლიერებულ ასეულს ვაცილებთ ავღანეთში, მაზარი შარიფში საერთაშორისო მისიის შესასრულებლად. ამ ასეულმა 5 თვის განმავლობაში გაიარა საუკეთესო წვრთნები გერმანიაში და სწორედ გერმანიის სარდლობის დაქვემდებარებაში განახორციელებს აღნიშნულ საერთაშორისო მისიას. მე ორჯერ ვესტუმრე უკვე მაზარი შარიფს და გერმანელი გენერლებისგან მოისმინე ძალიან მაღალი შეფასება იმ საქმიანობისა, რომელსაც ჩვენი სამხედროები ეწევიან ადგილზე და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ასეულის მოღვაწეობა კიდე მხარდაჭერის მისიის ფარგლებში იქნება სწორედ იმ დიდი ტრადიციების, სამხედრო ტრადიციების გაგრძელება და იმ პროფესიონალიზმის გამტკიცება, რასაც ჩვენი შეიარაღებული ძალები ასრულებს საერთაშორისო მისიის ფარგლებში და რითაც ჩვენ ვართ ჩვენი პარტნიორებისგან ძალიან მაღალ დონეზე შეფასებულები. პირველ რიგში მინდა დავლოცო ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებს, მეტად მნიშვნელოვანი მისიის შესრულება მოუწევთ მაზარი შარიფში. ისინი იქნებიან გერმანული კონტინგენტის შემადგენლობაში, მათი ამოცანა იქნება სწრაფი რეაგირება. როგორც გახსოვთ, ჩვენმა ქვედანაყოფმა თავი ისახელა სუეხლახან ამ ამოცანის შესრულებისას, როდესაც მათ გერმანული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები გამოიყვანეს უსაფრთხო და გადაარჩინეს თავდასხმისგან, მე მინდა გზადაულოცო მათ რუსულმა წარმატება და უსაფრთხო დაბრუნება სამშობლოში. მიემგზავრებით ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში, ბალხის პროვინციაში. ჩვენ შევასრულებთ ბაზა მარმალზე სწრაფი რეაგირების ამოცანას. ჩვენ ვიქნებით ბაზის სწრაფი რეაგირების ასეული, მიემგზავრებით 7 თვით და ჩვენი ამოცანა იქნება როგორც მოკავშირე ძალების, ასევე ადგილობრივი უსაფრთხოების ძალების დაუყოვნებლივი დახმარება და მხარდაჭერა.